მე ვარ ნინი ცენტერაძე, 10 წლის. ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა და ხატვა. უფრო მიყვარს ცეკვა. უკვე 4 წელია ვცეკვავ სტუდია Empire Dance-ში. ჰიპ-ჰოპის ცეკვა იმიტომ გადავწყვიტე, რომ ვიდეოებს ვუყურებდი და ძალიან მომეწონა. ამ ცეკვებში ყველაზე რთულია გაწელვები და ადვილია ფრისტაილი. ანუ შენით უნდა გამოიგონო ადგილზე. ანუ რაც თავში მოგივა, იგი უნდა იცო. სტუდიაში მყავს სამი მასწავლებელი: რამინ ბალაძე, ნანა ბალაძე და ლიზი ფუტკარაძე. ყველაზე მხიარული არის რამინი მასწავლებელი. მაგრამ არის ყველაზე მკაცრიც და სამართლიანიც. მქონდა ძალიან ბევრი კონცერტი და მაქვს 13 მედალი. ყველაზე კარგად დამამახსოვრდა, როცა მოვიგე სამჯერ. მაგ დროს ერთ დღეში მოვიგე დუეტიც, სოლოც და ჯგუფურიც. ჩემი საყვარელი ცეკვა არის აჭარული. საყვარელი ირეთი არის ესა. მე მინდა მქონდეს სოლო კონცერტი საფრანგეთში. ჩემი გეგმა არის, რომ კიდევ ვიცეკვო 18 წელი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, ძალიან კარგი მასწავლებლებია, კლასელებიც და დირექტორიც. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია სანდრო ვარშალიძე. ყველაზე ჭკვიანი არის მარიამ ხომერიკი. ყველაზე მშვიდი არის სალომე კაკაბაძე. ყველაზე ბედნიერი არის გაბრიელ გუგუნავა. მე ვარ ყველაზე ლამაზი, პრანჭია და მეგობრული. ჩემ სილამაზეს ზრუნავს დედაჩემი და სულ პრანჭავს. მერე ყველაზე მეტად მიყვარს რომ მივდივარ სტუმრად ჩემ ბიძაშვილთან. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის მაგდა კილაძე. იმიტომ რომ ლამაზია, მაღალია, მშვიდია და კარგად ხსნის გაკვეთილს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ვეტერინარი, რადგან ძალიან მიყვარს ცხოველები. განსაკუთრებით მიყვარს ძაღლები. ჩემი ოცნება არის მიმყავდეს პატარა ლეკვი და გაიზარდოს ძალიან დიდი. გარეული ცხოველებიდან მინდა სახლში მყავდეს მაიმუნი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, რადგან მე გავიკეთებდი შილაკს. სახლში ვცხოვრობთ მე, დედაჩემი, მამაჩემი, ჩემი ძმა და მამიდა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 12 წლის და ჰქვია გიორგი. ის არის ჭკვიანი, მშვიდი ძალიან და ფეხბურთის მოყვარული. ჩემი აზრით გიორგი გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის სახალისო, ბედნიერი და ყოველ საღამოს ცეკვავს. დედიკო არის ლამაზი, მშვიდი და მზრუნველი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული მედოკი. სხვათა შორის მეც ვამზადებ გემრიელ საჭმელებს. ყველაზე კარგად გამომდის ბლინების გაკეთება. ჩემი საყვარელი საჭმელია აჭარული ხაჭაპური. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია პადინგტონი. მე ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი სერიალია შუა ქალაქი. სიამოვნებით ვითამაშებდი ამ სერიალში თამარის როლს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს ადამიანებს გავხდიდი უკვდავებს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში. ყვავილებიდან მე ვგავარ გვირილას. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს სისწრაფის სუპერძალა. მე არ მიყვარს ზოგადად დაგვიანება და მინდა რომ სწრაფად მივიდე ფეხით და მაგიტომ მინდა ყველგან სწრაფად მივიდე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. დროში მოგზაურობა რო შეეძლო, სად იმოგზაურებდა და როდის? მე მაგალითად ვიმოგზაურებდი 22 საუკუნის ბრაზილიაში. ბედნიერება არის ძაღლის სკოლა და კარგი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.